მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ასეთი თემა. ეს შეკითხვა გამომიგზავნა ჩემი არხის ერთ-ერთმა გამომწერმა. მას აინტერესებს და ალბათ არა მარტო მას დაინტერესდება ეს, ესე იგი, რა ბუმერანგი დაუბრუნდება სამყაროდან ჩაფიქრებულ პიროვნებას. ალბათ ხვდებით ეს ჩაფიქრებული პიროვნება ვინ იქნება. რა თქმა უნდა, მამაკაცი, რომელმაც ზურგი შეაქცია ქალბატონს, რომელმაც თქვენ თავისი საუკეთესო წლები, საუკეთესო თვეები, თუ თუნდაც რამდენიმე დღე იყო შეყვარებული მასზე. აი ამ მამაკაცმა შეაქცია ზურგი ამ ქალბატონს. ვერ დააფასა მისი გრძნობა, ვერ დაინახა, ვერ შეაფასა სათანადოდ და მოიქცა მის მიმართ უმადურად. აქედან გამომდინარე, ქალბატონს გაუჩნდა ასეთი სურვილი. ეს სურვილი არის, ჩემი აზრით, ძალიან დამანგრეველი, ძალიან უარყოფითი სურვილი. ეს არის შურისძიება. შურისძიება არის ძალიან, აი, თვით გამანადგურებელი გრძნობა, შურისძიება. და უშუალოდ ადამიანმა გაგვიკეთა ცუდი, ხო? მოდით რა, ვიყოთ ძალიან შეგნებულად, მივუდგეთ ამ საკითხს. ვაპატიოთ, შევუნდოთ და გავუშვათ წარსულში. აი, ეს უფრო კარგი ვარიანტი იქნება, გესმით, ვიდრე შურისძიებაში ცხოვრება, ხომ გესმით? შურისძიება ანადგურებს ადამიანს უჯრედის დონეზე, ატომის დონეზე. ასე რომ, არავის არ გისურვებთ და არავის არ გირჩევთ ამ შურისძიებით, შურისძიების გრძნობაში ცხოვრებას. რაც შეეხება ახლა ამ ქალბატონს და მრავალი ქალბატონის ალბათ სურვილია ეს, რომ სამყარომ მიუძღოს სამაგიერო იმ მამაკაცს, რომელმაც ზურგი შეგაქციათ, მოდით პირდაპირ ვთქვათ, რომელმაც გამოგიყენათ ფიზიკურად და ზურგი შეგაქციათ, გამოიყენათ თქვენი გრძნობები, თქვენი სული, თქვენი ფიზიკური სხეული, შეიძლება ზოგი ფინანსურადაც გამოიყენა, ზოგი ქალბატონი, და როიტყვენ, რომ გამოგწურათ აი მთლიანად ენერგია, მერე შეგაქციათ ზურგი და წავიდა. მესმის, ძალიან ძნელია, ძალიან ძნელია. თავმოყარი ადამიანისთვის ეს ძალიან ძნელია. მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ თქვენში რა შურისძიების ტკბობაში ხართ ახლა თქვენ. როგორ ხართ ახლა ჩასაფრებული თქვენ, რომ აბა ახლა როგორ არის ის? და ელოდებით თქვენ, როდის დაიძახებს ის პიროვნება ვაის? ელოდებით ის მომენტს, როდის გაუჭირდება ამ პიროვნებას. ფაქტიურად თქვენ ცხოვრობთ, თქვენ ვარდებით, თავს იგდებთ უბრალოდ, აი ბოროტებაში იგდებთ თავს. იმან ხომ ჩაიდინა ცოდვა, მაგრამ თქვენ არანაკლებ ცოდვაში იგდებთ თავს, ხომ გესმით? არანაკლებ ცოდვაში. ხო გაეცით, იზრუნეთ მასზე, გიყვარდათ, ფინანსურად ეხმარებოდით, იყავით ქველმოქმედი, ხო? ეხმარებოდით ფინანსურად. მაგრამ წავიდა თუ არა თქვენგან, თქვენ იქეცით შურისმაძიებელ ადამიანად. როგორ მოგწონთ? აი, რასაც მე გეუბნებით ახლა, ხომ გენიშნათ თქვენ, ვინც ახლა მე მისმენთ, ხომ გენიშნათ? მოგწონთ ახლა ეს თქვენ? არ მოგწონთ. არ მოგწონთ, მაგრამ ისევ ეუნებით თქვენ თავს, რომ არა, მე მინდა რომ ის გამწარდეს. არა, მე მინდა რომ ის ცუდად იყოს. აი, რაღაცა გიტრიალებთ ეს აზრები თავში. აი, ეს არის შურისძიების ტკბობა, ჩემო კარგო. ხომ გესმით? და აქ ძალიან ფრთხილად იყავით, ძალიან ფრთხილად. ვინც ახლა ტაროს ვიდეოებს უყურებს, ფაქტიურად ახლა იმ ადამიანებს ეზოთერული ცოდნაც მოეთხოვებათ, ცოტა-ცოტა, ხო? ამიტომ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ რა აზრებსაც ვაგზავნით სამყაროში, ჩვენს ფიქრებს, ჩვენს განწყობას, ჩვენს მიზნებს,
მიზნები იგივე აზრებია, ხო? ჩვენი სულიდან მოდის, ჩვენი სულიდან რა აზრებსაც ვაგზავნით სამყაროში, იგივე დავებრუნდება. ისეთ დროს, როცა არ ველოდებით. ხომ გესმით? ამიტომ ეს ძალიან საშიშია თქვენთვის. ჩათვალეთ, რომ აი ეს რაც მოხდა თქვენს ცხოვრებაში, ხო? ეს იყო თქვენი გამოცდა. თქვენ კი არ ჩათვალოთ, ესეა. ეს არის თქვენი გამოცდა, თქვენი სულის გამოცდა, თქვენ ვერ ჩააბარეთ ეს გამოცდა. ხომ გესმით? ვერ ჩააბარეთ ეს გამოცდა. აი დაუშვათ აი სკოლაში ხომ არის 1-დან 5 თუ 10 ქულამდე, ხო, შეფასება. თქვენ ეს გამოცდა ჩააბარეთ ერთიანზე. მაგრამ არ კმაროთ აი ამ ერთიანს, კიდევ უმატებთ ზევიდან კიდევ დანაშაულს. შეცდომას. ხომ გესმით? შეცდომას უმატებთ კიდევ ზემოდან. რომ თქვენ გინდათ რომ ეს პიროვნება იყოს სულად, თუნდაც მოკვდეს სადაც არის. აი ეს თქვენ ტკბობას მოგცეთ, მოგანიჭებთ ეს ტკბობას. არ შეიძლება ჩემოკარგებო. ჩემოკარგო ქალბატონებო. მამაკაცებო, ვინც მისმენთ ახლა, არ შეიძლება ესე მოქცევა. თუმცა მესმის თქვენი, რომ ძალიან ტკბილია, შურის ძიება, მაგრამ ძალიან სახიფათო. ძალიან სახიფათო. მე დღეს მინდა ტარო გავშალო სწორედ აი ასეთ თემაზე. ისეთი ქალბატონებისთვის, რომლებიც აი შეიძლება ითქვას დღე და ღამე ფიქრობენ და აი ცით რა სურვილით არიან გამშვალულები, რომ რა ბუმერანგი დაუბრუნდება სამყაროდან. ბუმერანგი, ალბათ იცით ხო, რასაც ნიშნავს ბუმერანგი, არის ესეთი ხელსაწყო ავსტრალიის კონტინენტზე, აი როიტონ კანიბალები თუ ტომები რომ ცხოვრობენ. იმათ აქვთ ესეთი ხელკეტი ასეთი სანადირო ხელკეტი, რომ მოიქნევ რაღაცნაირად იქნევენ ისინი და უკან ბრუნდება და ისე ვიჭერენ ხელში. აი ეს არის ბუმერანგი. ესე იგი, რა ბუმერანგი დაუბრუნდება სამყაროდან ჩაფიქრებულ პიროვნებას, იქიდან გამომდინარე, რაც გაგიკეთათ თქვენ, ხო? კარგით. მოდით აბა, გავშალოთ ოშო ძენტარო და ვნახოთ ერთი, რას გვიპასუხებს ოშო ძენტარო ამ საკითხთან დაკავშირებით. მე აქ რამდენიმე საკითხი ჩამოვაყალიბე, როგორც გეგმის სახით, რომ აი ამ შეკითხების მიხედვით გავშლი ახლა ოშო ძენტაროს და ვნახოთ აბა რა ინფორმაცია წამოვა. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ოშო ძენტარო? როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ოშო ძენტარო? აბა ვნახოთ. თქვენი სასოწარკვეთილება. თქვენ ისე ხართ ამ შურისძიებით შეპყრობილი, რომ ეს ცოდვად არც მიგაჩნიათ. და შეიძლება რაღაცა მომენტში ღმერთსაც კი ევედრებოდეთ, რომ ღმერთო მიუსხე სამაგიერო. ესენით, ღმერთი ამაში თქვენ არ დაგეხმარებათ. თქვენ პირიქით უნდა წარმოთქვათ სიტყვები: ღმერთო შეუნდე. ღმერთო შეუნდე. თქვენ ლამაზად გამოხვალთ. ქულებს დაიწერთ სამყაროს წინაშე. გესმით? აი ამ სიტყვებით. მაგრამ დანარჩენი უკვე ღმერთი განკარგავს იმ თქვენ სიტყვებს, რომელსაც იმ პიროვნების მიმართ თქვენ გზავნით, რომ ღმერთმა შეუნდოს ამ ცოდვებისთვის, ამ ცოდვისთვის, რაც თქვენ გაგიკეთათ. ღმერთი აი ამ თქვენს ენერგიას, რასაც თქვენ უგზავნით, აი მთელი გული და სულით, რომ წარმოთქვათ ამ სიტყვებს: ღმერთო შეუნდე ამ ცოდვილ ადამიანს. ღმერთმა ძალიან კარგად იცის, როგორც ამბობთ თქვენ ამას, და აი ის გადაუხდის სამაგიეროს ისე, როგორც თქვენ ვერასოდეს ვერ გადაუხდით. ხომ გესმით? ამიტომ ღმერთი დაელოდეთ რა, ღმერთს რა, სამყაროს დაელოდეთ, სამყაროს უზენაეს კანონებს ნუ გადაუხდებით წინ. ნუ გადაუხდებით წინ.
თქვენ ისე ვერასოდეს ვერ გადაუხდით სამაგიროს თქვენს მტერს, როგორც სამყარო გადაუხდის. ხომ გესმით? აი ეს არის ელემენტარული სიბრძნე, რაც ყველამ უნდა ვიცოდეთ და ყველამ უნდა იცოდეთ. ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავთ თქვენ ამ ფიქრებში. შეიძლება ითქვას, რომ აი ჩამოიჭკნეთ თავი, თქვენი ემოციები, თქვენი ნერვები, თქვენი ნერვული სისტემა ფაქტიურად ინადგურებთ აი ამ ფიქრებით. ეხლა ამ ეტაპზე, როგორ ხედავს ოშო ძენტარო თქვენს ურთიერთობას, ამას გეუბნებით. არიცით როგორ მოიქცეთ. აი ესე უნდა მოიქცეთ, როგორც გეუნები. რასაც არ ეშველება, ხო? გადით რა იმ ურთიერთობიდან. რატომ იყვებით? სამყარო ჩათვალა საჭირო, რომ ეს პიროვნება გასულიყო თქვენი ცხოვრებიდან. რატომ მისდევთ? ეს იყო თქვენთვის, რომ თქვენ ერთგვარი გაკვეთილი. აი ეს დანიშნულება ქონდა ამ ურთიერთობას თქვენთვის. ეს დანიშნულება. და ეს მისია. აი ამ მისიით შემოვიდა ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, რომ თქვენ მიქეხოთ ცხოვრებისეული გაკვეთილი. თქვენი სულიერი განვითარებისთვის. ეს გაკვეთილი, როიტყვნენ, წარე გაკვეთილი. თქვენ უნდა გააცნობიეროთ, ჩემო კარგო, აი მართლა როგორც გაკვეთილი, აი ისე გადააფასოთ ყველაფერი, გადახედოთ თქვენს ურთიერთობას, თქვენ რა გაგიკეთებიათ მისთვის, მას რა გაუკეთებიათ თქვენთვის და გაჩერდეთ. აი აქ შეაფასეთ უკვე თქვენი მდგომარეობა. და მიიღეთ სათქვენოდ ეს სიტუაცია, როგორც იტყვიან, აი თქვენი სულის მკურნალად. კინო გამოეკიდებით კაცს, როგორც ხორციელი სურვილებით. არამედ მიიღეთ ისე ეს განსაცდელი, როგორც თქვენი სულის მკურნალი. ეს პიროვნება წავიდა თქვენგან. წავიდა თავისი მისია შეასრულა სამყარომ ამ პიროვნების დახმარებით. თავისი მისია შეასრულა, თქვენ გამოცდა ჩაგიტარათ, თქვენ ვერ ჩააბარეთ ეს გამოცდა და ეს იყო სულ. დამთავრდა. დამთავრდა ეს გამოცდა. დამთავრდა ეს გამოცდა თქვენი კრახით. მეორე შეკითხვა, როგორი ქალი იყავით მის თვალში? მოდით აბა შევიკითხოთ. როგორი ქალი იყავით მის თვალში? როგორი თვალი, ეს ამ როგორი ქალი იყავით მის თვალში? აბა ვნახოთ, რას გვიპასუხებს ამაზე, რა ინფორმაცია აქვს ოშო ცენტაროს ჩვენთვის. როგორი ქალი იყავით მის თვალში? შენივრად კარგად ხედავდა, ძალიან კარგად ხედავდა, როგორი ქალიც იყავით თქვენ მისთვის. თქვენ იყავით მისთვის სული და გული, როგორც მეგობარი სულიერ დონეზე, როგორც ფიზიკურ დონეზედაც შენივრად გრძნობდა თავს ეს პიროვნება. შეიძლება რაღაცები არ მოსწონდა, მაგრამ ამაზე თვალს ხუჭავდა, იმდენად კარგად იყო თქვენთან. და შეიძლება იქვას, აი ეს პერიოდი, რა პერიოდიც იყავით თქვენ მასთან, ხო, ძალიან შენელებული იყო თქვენი სულიერი განვითარება. თქვენი სულიერი განვითარებისთვის ეს იყო ძალიან უკანდამხევი პერიოდი. ხომ გესმით? ძალიან უკანდამხევი პერიოდი. ფიზიკურ დონეზე, მატერიალურ დონეზე თქვენ იყავით ძალიან გამცემი. გამცემი, რომ თქვენ აი გასცემდით ამას, მისთვის იმეტებდით. გესმით? არინდობდით საკუთარ თავს, შეიძლება ითქვას. არინდობდით. არა, ეს მინდა აქ დავაკონკრეტო. არინდობდით ეს, როგორ უნდა გავიგოთ, იცით, რომ არ ზოგავდით თქვენ თავს, თქვენ იმდენად გიყვარდათ ეს პიროვნება. ფინანსურად, სული, გული, გულს ამოიღებდით და მისცემდით ალბათ, რომ შეგძლებოდათ. ხომ გესმით? ეს პიროვნება მშვენივრად, ძალიან კარგად, ძალიან ისე უსინდისოდ სარგებლობდა. აი ამით. შემდეგი შეკითხვა. რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? აბა ვნახოთ. რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? აი აქ მე მინდა ერთი შეკითხვა ჩავამატო კიდევ.
აქ მე სამი შეკითხვა მაქვს, ესე იგი პირველი მობეზრება, მეორე სხვა ქალი, მესამე უბრალოდ თავისუფლების სურვილი და აი აქ მინდა მეოთხეც ჩავამატო. მოაკლდა ფინანსები თქვენგან. მოაკლდა ფინანსური დახმარება თქვენგან. თქვენგან დავნახოთ. ფაქტიურად ჩვენ საუბარი გვაქვს ადამიანი ალფონსზე. მაგრამ იცით რა არის? ალფონსი მამაკაცი მაპატიეთ, ეხლა შეიძლება მე მიყურებენ ასაკოვანი ქალებიც, აი დიდი ბოდიში მინდა უთხრა ამ ქალბატონებს, ცუდად არ გამიგონ. ამ ალფონსე იღებს იმ შემთხვევაში პატივისცემას და ფინანსებს იმ დროს კიდებს ხელს, როცა ქალბატონი არის ასაკოვანი. გესმით? როცა არის მაგათაც 70 წლამდე და მას აქვს სურვილი რაღაც ახალგაზრდასთან კონდეს ურთიერთობა. ხომ გესმით? აი ამ შემთხვევაში ამ ქალბატონს უწევს როგორ თავისი ფინანსების გაღება ამ პიროვნების მიმართ, რომ რაღაცნაირად დააბალანსოს და დაინტერესოს ეს მამაკაცი თავისით, გესმით? ასე ხდება პირიქით შებრუნებით, როცა მამაკაცია ასაკში და უნდა რომ დააინტერესოს ახალგაზრდა ქალბატონი. ეს ხანში შესული ასაკოვანი მამაკაცი ხარჯავს ფინანსებს ამ ახალგაზრდა ქალბატონზე, რომ რაღაცნაირად დააინტერესოს იგი, გესმის? აქ ჩვენ საუბარი გვაქვს ალფონს, ბუნებით ალფონსზე, ადამიანზე. მაგრამ რა ხდება, იცით, თუ ახალგაზრდის მიმართ არის ესე, ხო? ეს არის უკვე უსინდისობა. უსინდისობა, იმიტომ რომ და მეორე არის კიდე მეორე ვარიანტი, რომ იმ ახალგაზრდა ქალბატონს თვით შეფასების უნარი აქვს დაქვეითებული. ჩაიხედეთ სარკეში ჩემოკარგებო, ჩაიხედეთ და შეადარეთ თქვენი თავი მას. თუ თქვენ იგრძნობთ, რომ ის თქვენზე არაფრით არ არის მეტი, ძალიან გთხოვთ, რომ ნუ დაიხარჯებით, პირიქით აქეთ დაიხარჯოს თქვენთვის. აქეთ რომ დაიხარჯოს თქვენთვის, თქვენ უფრო ეყვარებით, გესმით? რაც უფრო მეტი ამაგი ექნება მამაკაც ქალზე, უფრო ეყვარებით. უფრო. ეხლა მესამე შეკითხვა. რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? პირველი მობეზრება, მეორე სხვა ქალი, მესამე უბრალოდ თავისუფლების სურვილი, უბრალოდ თავისუფლება და მეოთხე მოაკლდა თქვენგან ფინანსური დახმარება. აბა ვნახოთ. რა გახდა მისი წასვლის მიზეზი? პირველი მობეზრება, მეორე სხვა ქალი, მესამე უბრალოდ თავისუფლება, მეოთხე მოაკლდა ფინანსური დახმარება თქვენგან. პირველი მობეზრება, დიახ, ესეც არის, მობეზრებაც არის. აბა ვნახოთ ეს მობეზრება რამ გამოიწვია. სხვა ქალი არის, სხვა ქალის ვარიანტიც, აი პერსპექტივა არის სხვა ქალიც. უბრალოდ თავისუფლება, თავისუფლებაც არ არის გამორიცხული, მაგრამ ესეც ქალთან არის დაკავშირებული თავისუფლებაც. მოაკლდა თქვენგან ფინანსური დახმარება. მოაკლდა თქვენგან ფინანსური დახმარება და თქვენი მზრუნველობა რაღაცნაირად მოაკლდა, იმიტომ რომ იცით რა არის, რესურსები ილევა ჩემოკარგო. მილიარდერიც კი ზრუნავს თავის შემოსავალზე და თავის კაპიტალზე და როცა ადამიანი პატიოსან ხელფასზეა, იმან მეთუმეტეს უნდა იზრუნოს, ხო? თავის შემოსავალზე და უნდა იფიქროს, რომ ერთხელაც იქნება, მას ძალიან გაუჭირდება.
ხო, აი ესეთი ამოვიდა ეს ოთხივე შეკითხვაზე პასუხი. ესე იგი, პირველი პასუხი იქნება მობეზრება, იყო ნამდვილად აქ მობეზრებაც, აი მინდა გაჩვენოთ. ჩვენივრად ერთობოდა, მაგრამ მე მობეზრდა ეს გართობა. შემდეგ სხვა ქალი ამოვიდა, სხვა ქალი. უბრალოდ თავისუფლება, თავისუფლება კი ბატონო, არის თავისუფლებაც. და არის მოაკლდა ფინანსური დახმარება თქვენგან. მოიწყინა. მოიწყინა, უბრალოდ. ეხლა ვნახოთ მეოთხე შეკითხვა, რომელიც პირდაპირ პასუხობს აი ამ ჩვენს ძირითად თემას, ანუ ჩაფიქრებული პიროვნება, როგორც ბუმერანგის მსხვერპლი. როგორ ხედავს ამას ტარო? მოდით აქ ვნახოთ. ჩაფიქრებული პიროვნება, როგორც ასეთი ბუმერანგის მსხვერპლი. როგორ ხედავს ამას ტარო? ჩაფიქრებული პიროვნება, როგორც ბუმერანგის მსხვერპლი. როგორ ხედავს ამას ტარო? ვნახოთ, როგორ ხედავს ამას ტარო. ბეწვის ხიდზე გადის, მას არც კი ესმის. უმეცარი ადამიანი რო დაიბადება, ხო, ის ძალიან ბევრ მცდარ ნაბიჯს დგამს. ბეწვის ხიდზე გადის, აქვს მას ჩავარდნები, ჯერ კიდევ მოგზაურობს ის, ჯერ კიდევ მოგზაურობაშია, მაგრამ აქვს ძალიან ისეთი მწარე ჩავარდნები, რომ აი რო იტყვიან, ნუ მამაკაცებმა ტირილი არ იციან, მაგრამ ცრემლებამდე მიდის. აი ესეთი სიტუაცია აქვს. ამასთან დაკავშირებით იღებს ძალიან მწარე სტრესს. ისე რომ ბუნებრივია, ბუნებრივია თქვენი ეს სურვილი, ბუნებრივია, მოხდება რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამყარო ყველაფერს ხედავს, ჩემო კარგო. ყველაფერს ხედავს სამყარო. აბსოლუტურად ყველაფერს. აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი ოშო ძენტაროს გაშლა და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. რა ბუმერანგი დაუბრუნდება სამყაროდან ჩაფიქრებულ ადამიანს? გავშალეთ ტარო, დავსვით შეკითხვები, ვისაუბრეთ. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ არ გამოგრჩეთ აი ასეთი საჯარო გაშლები და პირდაპირი ჩართვები, რომელიც პერიოდულად იმართება ხოლმე ტაროს არხზე. აგრეთვე არ დაგავიწყდეთ ქვევით მოწონებაზე დაწკაპება, ასე ვთქვათ, დალაიქება, ეს იქნება თქვენგან ერთგვარი მადლიერების გამოხატულება. თქვენ მადლიერება გამოხატეთ ინფორმაციის მიღებაში. ეს ტაროსთვის აუცილებელია და თქვენთვისაც. ასე რომ, ჩემო კარგებო, ხო მართლა შეგახსენეთ, ესე იგი, პერსონალური გაშლის სურველებს, ჩემს ტელეფონის ნომერს, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა ონლაინში, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ 599577343. მომწერეთ, დავთქვათ დრო, საათი და ონლაინში გავშალოთ პერსონალურად ტაროს კარტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს, რამდენიც გნებავთ და მიიღეთ პასუხები. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულია. შეიარაღდით ამ საჭირო ინფორმაციებით, რომელიც თქვენ არ იცით, მაგრამ სამაგიეროდ ტარო იცის. ასე დაამგვარად დაგემშვიდობებით დროებით. მინდა გისურვოთ სული სიმშვიდე, მეტი პოზიტივი, კეთილი განზრახვები, ტრის მიმართაც კი კეთილი სიტყვები და კეთილი ლოცვები და აგრეთვე
ღვთის მფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.